ბათუმს ბავშვზე მორგებული ქალაქის კანდიდატის სტატუსი მიენიჭა. შესაბამისი სერტიფიკატი ქალაქის ვიცემერსა და მერის მოადგილეს საქართველოს იუნისეფის წარმომადგენელმა გადასცა. ღასან ხალილის თქმით, ბათუმის მერიამ სტატუსი იმ აქტივობებისა და აუცილებელი მოთხოვნების შესრულების შედეგად დაიმსახურა, რომლებიც ინიციატივის ფარგლებშია გაწერილი. მერიასა და გაეროს ბავშვთა ფონდს შორის მემორანდუმი 2020 წელს გაფორმდა, რომელიც მიზნად მოზარგებზე მორგებული ქალაქების ინიციატივაში ჩართვას ისახავდა. ინფორმაცია ვიდეო მასალასთან ერთად ბათუმის მერიამ მოგვა. დღეს ბათუმმა მიიღო ბავშვზე მორგებული ქალაქის კანდიდატის სტატუსი, რაც არის შედეგი ამ სამუშაო ჯგუფის და იუნისეფის ერთობლივი მუშაობის და მე იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში ბათუმი იქნება პირველი ქალაქი საქართველოში, რომელიც მიიღებს ბავშვზე მორგებული ქალაქის სტატუსს. მინდა მივულოცო ბათუმის მუნიციპალიტეტს ბავშვზე მორგებული ქალაქების ინიციატივის კანდიდატის სტატუსის მიღება. ეს სტატუსი მათ დაიმსახურეს იმ აქტივობებისა და აუცილებელი მოთხოვნების შესრულების შედეგად, რომლებიც გაწერილია ინიციატივის ფარგლებში. ჩვენ მხარს ვუჭერთ ბათუმის მუნიციპალიტეტს ამ მიმართულებით და ეჭვი არ გვეპარება, რომ ისინი გააგრძელებენ მუშაობას ბავშვზე მორგებული ქალაქის სერტიფიკატისა და ამ წოდების მისაღებად.